ალბათ ნინო პრეზიდენტი ამბობდა არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგაც რომ ამ გუნდს რომელიც ხელისუფლებაში მოვიდა და მის გუნდს შორის არის ფუნდამენტური განსხვავებები. დღეს გამოვიდა განცხადებით რომ ესაუბრა ანდერს ფონ რასმუსენს და თქვა რომ ამ გუნდთან კარგად თანამშრომლობენ ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით და ურთიერთსაწინააღმდეგო ხო არ არის ეს და вот როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. გამოდის ინფორმაცია, რომ ის ემზადება, ვთქვათ, სამომავლო არჩევნებისთვის, რომ შეიძლება კიდე შემოგვიყვანოს სიტუაცია მისასარგებლოდ. ამაზე გვინდა თქვენი შეფასება. უპირველეს ყოვლისა, მე ნამდვილად ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის ნამდვილად არის ფუნდამენტალური განსხვავებები მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით. მე სწორედ იმიტომ გამოუცხადე მხარდაჭერა ქართულ ოცნებას, რომ მაქვს ამის იმედი და დარწმუნებული ვარ, რომ ასეც იქნება. ღმერთმა დაიფაროს, რომ ოდესმე საქართველოს ხელისუფლებაში მოbrunდეს და მოვიდეს გუნდი, რომლის ღირებულებაც არის დაფუძნებული ყველაფერი იმის გათელვაზე, რაზეც დგას არა მარტო ქართული ტრადიცია, არა მარტო ჩვენი სახელმწიფოს ფუნდამენტი, არამედ ნებისმიერი ნორმალური ცივილიზებული სახელმწიფო, როგორიც არის ოჯახის ინსტიტუტი, როგორიც არის ელემენტარული თავმოყარეობის და ელემენტარული მორალური ღირებულებების მატარებელი ინსტიტუტი და როგორიც არის ელემენტარულად სიცრუეზე უარის თქმა. თავიდან ბოლომდე ნაციონალური მოძრაობის მოღვაწეობა მართლაც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში დაეფუძნა სრულიად თქვა წარმოუდგენელ ტყუილებს. დღესაც ჩვენ მოვისმინეთ პრეზიდენტის ხრიდან ურჩხვი განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე დღეს ვალი სახელმწიფოსი არის გაცილებით ნაკლები, ვიდრე ეს იყო 2003 წელს. ეს არის უბრალოდ მტკნარი სიცრუე, ეს არის მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა. დღეს ხელისუფლების მიერ მოსახლეობისათვის და ჩვენი შვილებისათვის დატოვებული ვალი 4ჯერ აღემატება იმ ვალს, რომელიც ჰქონდა საქართველოს 2003 წელს. და მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო მოსახლეობას, რომ ყველაფერი რაც კეთდებოდა ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, იქნებოდა ეს ინფრასტრუქტურა, იქნებოდა ეს შეღებილი ფასადები თუ ელემენტარული შემწეობები, რომელიც გაიცემოდა არასწორი ეკონომიკური პოლიტიკიდან გამომდინარე, არამედ სწორედ ინვალების ხარჯზე, რომელსაც ჩვენ შვილებს ვუტოვებდით პრაქტიკულად ამ პერიოდის განმავლობაში მათი აღებით და ეს რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში არ უნდა იქნეს დავიწყებული. ამავდროულად მე ძალიან მაშფოთებს, მოდით ესე ვთქვათ, გაბრაზებაზე რომ აღარაფერი ვთქვათ, ხელისუფლების მცდელობა ამ შემთხვევაში სააკაშვილი და მისი ხელისუფლება ამ ყოველდღიობაში, რომ წარმოაჩინოს თითქოს საქართველოსი დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნები ჩატარდა. ეს არის ასევე ტყუილი, საქართველოსი არ ჩატარებულა თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები და ის რომ მოიგო ოცნებამ, ეს არ არის სააკაშვილის და მისი ხელისუფლების თავისუფალი და დემოკრატიულად ჩატარებული არჩევნების შედეგი. ეს არის იმის შედეგი, რომ რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილმა სწორად გათვალა, ვთქვათ, საარჩევნო სტრატეგია, მაგრამ ამავდროულად უმთავრესი შედეგია იმისა, რომ მართლაც ქუძე კაცი გამოვიდა, როგორც ჩვენ ამას არაერთხელ ვამბობდით და ისეთი მასა გამოვიდა ადამიანებისა არჩევნებში ხმის მისაცემად და შემდეგ ამ ხმის დასაცავად, რომ უბრალოდ სააკაშვილს და მის ხელისუფლებას აღარ მიეცათ საშუალება კიდევ უფრო გაეყალბებინათ არჩევნები. თორემ არჩევნები დღეს მაინც არ არის, ესე ვთქვათ, სამართლიანი შედეგით დასრულებული, წინააღმდეგ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას 40% პარლამენტში ვერ ეყოლებოდა. დღეს სააკაშვილის ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ დასავლეთში მოირგოს დემოკრატი ხელისუფალის იმიჯი, ჩამოირეცხოს ყველა ის ანტიდემოკრატიული ლაქები, რომლითაც ისინი პრაქტიკულად გაშავებული და დაფარულნი იყვნენ და ცდილობენ დაარწმუნონ როგორც ქვეყნის შიგნით მათი მომხრეები, ასევე ქვეყნის გარეთ, რომ ისინი არიან დემოკრატები და ქვეყნის წინსვლას ხელს არ შეუშლიან. ძალიან საშიშია მათი მხრიდან ამ თამაშის მიღება. მე დარწმუნებული ვარ, რომ როგორც კი პირველი პარლამენტის სხდომა შედგება და დამტკიცდება მთავრობა, ადეკვატური რეაგირებები მოყვება ყველა იმ თითისქნევას, რასაც ჩვენ ვუყურებდით არჩევნების შემდეგ სააკაშვილის ხელისუფლების მხრიდან და ასევე ადეკვატური რეაგირება მოყვება მათი მხრიდან დემოკრატების იმიჯის მორგებას. ყველაფერს ყველა უნდა დაერქვას თავისი სახელი და ყველა იმ ადამიანმა, პრეზიდენტით დაწყებული, ვინც დანაშაული ჩაიდინა ქვეყნის ან ხალხის წინაშე, თუ მათ დაუმტკიცდებათ ასეთი დანაშაულის არსებობა
არა პოლიტიკური რევანშის, არამედ დამოუკიდებელი სასამართლოს მეშვეობით, მაშინ მათ პასუხი უნდა აგონ და მე დარწმუნებული ვარ, იმდენი მასალა არსებობს ამისა, რომ აუცილებლად ყველა იმ ადამიანმა, ვინც დააშავა ქვეყნის და ხალხის წინაშე, საკადრისი პასუხი უნდა მიიღოს, თუ ჩვენ გვინდა გამოვიდეთ იმ დახურული წრიდან, რომელშიც სამწუხაროდ ვიმყოფებით. ამავდროულად მე მინდა ხაზი გავუსვა იმ გარემოებას, რომ ვთვლი, რომ ეხლა აჩქარება ნამდვილად არ არის საჭირო. მე ძალიან კარგად ვიცი, რომ მოსახლეობაში ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სურვილი, რომ ეს პროცესი სწრაფად დაიწყოს. პასუხის მოთხოვისა იმ ადამიანებისადმი, ვინც უზრუნველყო არადემოკრატიული სისტემის ჩამოყალიბება საქართველოში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის, ესე ვთქვათ, ეტაპობრივი ნაბიჯები, რომელიც ეხლა იდგმება ქართული ოცნების მხრიდან, არის აბსოლუტურად სწორი. ჩვენ ღვთისწყალობით თავიდან ავიცილეთ რევოლუცია და ეხლაც არ არის რევოლუციური ნაბიჯები საჭირო. არავითარ შემთხვევაში პოლიტიკური რევანშის ხასიათი არ უნდა მიეცეს არც ერთ სამართლებრივ გადაწყვეტილებას, ამიტომ მიმაჩნია, რომ რეალურად მართლაც ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ძალაუფლება გადაეცეს მშვიდობიანად ქართულ ოცნებას, ხოლო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დამოუკიდებელმა და დემოკრატიულმა სასამართლომ პოლიტიკური ანგარიშწორების გარეშე უნდა განიხილოს ნებისმიერი საქმე, რომელიც საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ძალაუფლების ბოროტად გამოყენებას გამორიცხავს.